ეს იმუნაერი ხალხი და იმუნაერად დაგებული სპეც ოპერაციით ამას ამხორციელებდი მე სახელმწიფო საბჭოს ვიცე-პოლკოვნიკის მიმართ, რომელმაც ამ ქვეყანაში ტერორისტებს მუსლი გააღო. Soso Gogashvili განსასჯელი სკამზეა და ამტკიცებს, რომ მისი ყოფილი თანამშრომლების მხრიდან არა ადამიანური მოპყრობის მსხვერპლია. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილმა მოადგილემ სასამართლოს ხდომაზე მის დასაკავებლად ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალები გაიხსენა. Gogashvili ამბობს, რომ სპეცოპერაციისას მათი საცხოვრებელი სახლის კარი ააფეთქეს. დაკავების მომენტში მის მიმართ განხორციელდა არა ადამიანური მოპყრობა და ადგილი ჰქონდა მისი ოჯახის წევრების ბორტილებს იმერეს ანალოგიურად ხუთ-ხუთი ზემოდან მუხლები გვახჩობს. Ამის შემდგომ ხდება ჩვენი დაფიქსირება მიწაზე ორივესი ჩემი და ჩემი შვილისაც. Ამ დროს ხდება შეჭრა სახლში და ჩემი მეუღლის და ჩემი მეუღლის დის ტერორისტებს ყოფნა და ფიზიკური შეურაცხყოფა და თლიანი თრევა. Ამავდროულად 10 წლის ჩემი შვილი იწყებს ღებინებას სტრესის ფონზე, ოთხი წლის ჩემი შვილი იუნებრია შარბას და აბსოლუტურად არის არაფერიანის. Ფაქტობრივად კი დამაკავებს, მაგრამ 12 საათი უკან უნდა დაკავებული ყავი, ხოლო ჩხეკის განჩინება ხდება. Ბრალდებულმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ იარაღი ჩაუდეს. Დაკავების ოპერაციას კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გენერალური ინსპექციის დირექტორის მოადგილე გიორგი ღამბაშიძე აკონტროლებდა. ხელზე მახებენ იარაღს, რომელი არაფერს შემდეგ უნდა ჩადო, ხო? Გვერდზე გავიხედე და ვინც ამას აკეთებდა, ვინც ამ მუნიციპალ, ეს იყო გიორგი ღამბაშიძე, გენსპექციის დირექტორის მოადგილე. Ბიჭო, რას აკეთებ? უკაც დავად და სენსორის ეკრანს მიმართე. Იქ ხომ არ გახდო ასე უთხარი, არ მიახვა უთხარი და ამის შემდეგ მან მთელი ძალი ამომართა ხმაში წიხლი და მე მეუკვე დედის მისამართი შევადგინე. Როგორც შევადგინე, ხელში ეჭირა ნულით პატარა იარაღი ამ გიორგი ღამბაშიძეს. Მარჯვ მარცხენა მხარეზე რომელიც იარაღს მისვამდა, ის უკვე ავტომატიკო დიდი უბრალო. Ამას რომ შევადგინე იმან მარც მაქედა ფერჩი მომართა, მეორე საფუძვლის გასვლის შემდეგ თეადა ხათუნა, ხათუნა ვერ მიხვდა მაგრამ თეას უფრო მეტი ისა რაღაც გუმანი ამხრივდა, ავარდა უკან ისევ. Რო შევიდა დაინახა საძინებაში ეს ხალხი, ღამბაშიძე და დარაჩენი ადამიანები, რაღაც ნიუტებს ტელეგრამს სხვადასხვა ადგილზე. Ამ დაუსვა ხვირი და იქ რო დაინახეს ესენი, მიაბნე ღამბაშიძემ დაუპირა იმათ, რომ რატო ამოუშვიდო თქვენ ჩემისებრ ხო გითხარიო და უკაცრავა და ესენი გამოათიეს ზარადობით, ხელის თრევით, გამოათიეს მეორე საათიდან, ჩამოყვეს პირველ საათიდან და თიას ჭივილი მესმის, რომ ჩადეს რაღაცები, დააარაგეს ოსო რაღაცები, რა აზრი აქ ეხლა, ადმი ჭივილი მესმო და ესე. Ну, мёртвый разсаკეთებ. Правдобули амбопс, რომ მას უკანასკნელი ტერორისტებით მოექცნენ, რასაც არ იმსახურებს. 4 საათი სასტრაფოდან დამოუძახეს და მომეცნე როგორც უკანასკნელ ტერორისტს. Да ბოლო შეურაცხყოფა რაც მოიგზენი, ხო, აა, როდესაც მე მომიყვანეს, შემო ყოფილი თანამშრომლებმა, კრიმინალებთან ერთად სადაც სოროში მიყავს, სადაც ან საერე იყო და კედელებს ეწერა ჟიზვარან და რაღაც უბედურები. ეს არ მოხდებოდა და ადამიანებს სახელმწიფო მოხელებს ეს არ ნეგაციონებდა. Gogashvilis თქმით, ბრალს უყენებენ, რადგან ამხილა რუსეთის ჯაშუში, რომელიც პატრიარქის გადაგდებას ცდილობდა. ეს ისტორიული ფაქტის მოწმეები ვარ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების ვიცე-პოლკოვნიკის ასოცირებაში აწევს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ბრალდებას უყენებს პროკურატურა. სახელმწიფო უსაფრთხოების, ოღონდ რუსეთის სპეცსამსახურების აგენტების ჩინვის შედეგად. დაამაშუქლათ, რომ ჩართო სასამართლო, ბატონო სამართლო. მე, ვიცე-პოლკოვნიკი, ჩემი ქვეყანა მიღებს ბრალს იმის გამო, რომ ვამხილე ჯაშუში რუსეთს, რომ ეს პატრიარქის გადაგდებას ცდილობდა. დაკავების დეტალებზე საუბრის შემდეგ სოსო გოგაშვილის სასამართლო პროცესი დაიხურა. სხდომის დახურვის გადაწყვეტილება მოსამართლე არსენ კალატოზიშვილმა ბრალდების მხარის შუამდგომლობის საფუძველზე მიიღო. პროკურორის განმარტებით საქმეში წარმოდგენილი მასალები გრიფით საიდუმლო დოკუმენტებს და პერსონალურ მონაცემებს შეიცავს. შესაბამისად, სხდომა დახურულ რეჟიმში უნდა გაგრძელებულიყო. გადაწყვეტილებაც მოსამართლემ დახურულ კარს მიღმა მიიღო. აღკვეთი ღონისძიების სახით ყოფილ მაღალ
ჩინოსანს პატიმრობა შეეფარდა. იოსებ გოგაშვილს ბრალი კი არ უნდა დაუნძიმდეს, წესით რაც აქვს ისიც უნდა მოეხსნას, თუ სასამართლო იქნება სამართლიანი. Ან პროკურატურამ უნდა მოხსნას ეს ბრალი, ვინაიდან არ არსებობს რაიმე სახის ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მტკიცებულება, რომელიც გახდებოდა ან ბრალის წარდგენის საფუძველი, ან მით უმეტეს პატიმრობის შეფარდების საფუძველი. საქმეში დევს არაერთი მტკიცებულება, მათ შორის არის მოწმეთა გამოკითხვის საქმეები, გარდა ამისა არის მოპოვებული ინფორმაცია, როგორც დოკუმენტური, ასევე ელექტრონული მოწყობილობების სახით, სადაც არსებობს გრიფით საიდუმლო ინფორმაცია, რაც არის დაკავშირებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საქმიანობასთან და რაც ეხება ქვეყნის უსაფრთხოების ისეთ სენსიტიურ საკითხებს, რაც არის ტერორიზმი, ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საიდუმლო მონაცემები და ასე შემდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე სამი მუხლით არის დაკავებული: ცეცხლსასროლი იარაღის მართლწინააღმდეგო შეძენა, შენახვა ტარების, სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების და პირადი ცხოვრების სამსახველი ინფორმაციის ან პერსონალური მონაცემების ხელყოფის მუხლებით. ცნობილი გახდა, რომ პერსონალური ინფორმაციის ხელყოფის ნაწილში საუბარია 2021 წლის თებერვალში ტელეკომპანია პირველის ეთერში გასულ ინტერვიუზე, რა დროსაც ჟურნალისტმა ნოდარ მელაძემ სოსო გოგაშვილს რუსეთის მოქალაქეებზე, კონსტანტინ რომანოვსკისა და დავით ადამიანზე ჰკითხა. ერთ-ერთი მომჩივანი სწორედ კონსტანტინ რომანოვსკია, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ მაღალჩინოსანს პერსონალური ინფორმაციის გასაჯეროებაში ბრალს დებს. ვალდებულება აქვს, მოცა მაღალჩინოსანი ხარ და შენ ხარ ვიცე-პოლკოვნიკი, შენ აქვს ვალდებულება, რომ როგორც კი მიიღებ ინფორმაციას, რეაგირება მოახდინო და ამხილო რუსი ჯაშუშები, რომლებიც ჩამოდიოდნენ აქ, რო დაევერბურკებინათ ჩვენი საპატრიარქოს მღვდლები და მეუფები და ასე შემდეგ. ეს არ უნდა იმხილებინა? ხელი უნდა შეეწყო. ეგ არის ამათი მთავარი მესიჯი, რომ სოსომ არ უნდა ილაპარაკოს. სიმართლე არ უნდა თქოს. კი, ზუსტად იგივენერად აკეთებენ, იგივე ხელწერა, იგივე. გოგაშვილის ოჯახი ამტკიცებს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე ბრალდებული სკამზე ქართული ოცნების მხრიდან შურისძიების მოტივით აღმოჩნდა. როგორ ფიქრობ, ამხელა თანამდებობის პირი სახში ქონდა ყველა მასალა მოტანილი, თან ისეთად ჩემი საწოლის ქვეშ ქონდა და ჩემი წამლების ტუბოს უჯრაში ქონდა. თქვენ მეგისმევთ, კითხოთ, გჯერავთ ამისი თქვენ? კი, უნდათ სამუდამოდ ლიკვიდაცია და გაჩუმება, მაგრამ ვერ მოახერხეს. მაგრამ არაუშავს, ჩვენ ვიბრძოლებთ ჩვენ პირიქით. მადლობა მათ ყველას ამ საჩუქრებისთვის, რაც გაგვიკეთეს და დაელოდნეთ თვითონაც, რომ მალე მიიღებენ საჩუქარს. იოსებ გოგაშვილს ვიცე-პოლკოვნიკს ებრძვიან ჯაშუშების მხილებაში და ეს ამტკიცებს იმას, რომ იოსებ გოგაშვილი დიდი ხანია ებრძოდა რუსული მართველობის სქემას და სწორედ ამის გამო ცდილობენ მის გაჩუმებას და შურისძიებას, მაგრამ ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ, რომ საზოგადოებამ გაიგოს სრული სიმართლე და ეს ყველაფერი თვითონ ამ გადაწყვეტილებითაც იქნა დამტკიცებული, რომ მამაჩემ ზუსტად ამიტომ ებრძვიან, რომ იგი იბრძოდა რუსული მართველობის სქემის წინააღმდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე საკუთარ საცხოვრებელ სახლში სპეცოპერაციის შედეგად სამი დღის წინ აიყვანეს. სოსო გოგაშვილმა ქართული ოცნება 2020 წლის ოქტომბერში დატოვა. ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილედ 2015-2018 წლებში მუშაობდა. გოგაშვილი ხელმძღვანელობდა პანკისის ხეობაში ჩატარებულ სპეცოპერაციას, რა დროსაც 19 წლის თემერლან მაჩალიკაშვილი მოკლეს. დაკავებამდე რამდენიმე საათით ადრე სოსო გოგაშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ 2021 წლის არჩევნების გაყალბების მტკიცებულებები ჰქონდა, რომლებიც შესაბამის ორგანიზაციას გადასცა. რამდენიმე დღის წინ კი გიაგა ჩეჩილაძემ აუდიო ჩანაწერი გაავრცელა, რომელიც მთავარი არხის ჟურნალისტების ფარული მიყურადებით იყო მოპოვებული. აღნიშნულ აუდიო ჩანაწერში საუბარი იყო სოსო გოგაშვილზეც, ყოფილ მაღალჩინოსანს 4-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უფროსის ყოფილი მოადგილის დაკავებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. როგორც უწყებაში გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ითქვა სოსო გოგაშვილმა, წარსულში მისი სამსახურებრივი მდგომარეობისა და კონტაქტების გამოყენებით მოიპოვა და გაამჟღავნა კონკრეტული მოქალაქეების პერსონალური მონაცემები, რითაც ხელი შეუწყო აღნიშნული ინფორმაციის საჯაროდ გავრცელებას. გამოძიების ინფორმაციით სუსის ყოფილი მაღალჩინოსნის 8 საცხოვრებელი სახლისა და 4 ავტომანქანის ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა
არაერთი ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა. Როგორც სუში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, სოსო გოგაშვილი მისი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის დაწყებამდე არ დაემორჩილა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელთა კანონიერ მოთხოვნას, რის გამოც გამოყენებული იქნა პროპორციული ღონისძიებები. იოსებ გოგაშვილი მისი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის დაწყებამდე არ დაემორჩილა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელთა კანონიერ მოთხოვნას. Არ გახსნა შესასვლელი კარი და შეეცადა მოსამართლის განჩინებით ჩასატარებელი საგამოძიებო მოქმედებებისთვის ხელი შეშლას, რითაც საქმისთვის მნიშვნელოვანი მტკიცებულებების განადგურების საფრთხე შეიქმნა. Აღნიშნულიდან გამომდინარე, საგამოძიებო მოქმედებების უზრუნველსაყოფად და ადგილზე მყოფი პირების მიმართ შესაძლო საფრთხის თავიდან აცილების მიზნით, კანონმდებლობით დადგენილ ფარგლებში გამოყენებულ იქნა პროპორციული ღონისძიებები. Რა არის სუსის ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავების რეალური მიზეზი? Სოსო გოგაშვილის დაკავებიდან ორი დღის შემდეგაც ქართული ოცნება ფაქტობრივად კითხვებს გაურბის. Მართველი გუნდის დეპუტატები ამბობენ, რომ საქმის მასალებს არ იცნობენ, თუმცა ამავდროულად ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ სოსო გოგაშვილის დაკავება სამართლებრივი აქტია და მას არანაირი კავშირი არ აქვს პოლიტიკასთან. მათი თქმით, მსგავსი გადაწყვეტილებები არა რომელიმე პარტიის ოფისში, არამედ შესაბამის უწყებებში მიიღება. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ნაწილი კი სოსო გოგაშვილის კლასიკურ პოლიტიკურ პატიმრად მოიხსენიებს. Ამობენ, რომ ის დანაშაულებრივი სისტემის ნაწილი იყო, თუმცა მასზე სამართლებრივი დევნა მხოლოდ მას შემდეგ დაიწყო, რაც მან ქართული ოცნების მხილება გადაწყვიტა. ოპოზიციის შეფასებით ქართულ ოცნებას ეშინია, რომ დანაშაულები, რომლებსაც წლების მანძილზე ჩადიოდნენ, ფარული მიყურადების თუ არჩევნების გაყალბების კუთხით საჯარო გახდება. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ გოგაშვილის დაკავება ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილებაა და ეს არის გზავნილი სხვებისთვის, რომ ხმის ამოღების შემთხვევაში მწარე დაიშჯებიან. ქართული ოცნება არ არის უფლებამოსილი დააკავოს ვინმე და ვინმეს მიმართ განახორციელოს სამართლებრივი რეაგირება. ეს არ არის ქართული ოცნების პრეროგატივა და უფლებამოსილება. Ეს იქნებოდა კონსტიტუციის და კანონმდებლობის უხეში დარღვევა. Ამიტომ, როდესაც ესეთ შეკითხვაში ესეთივე მტკიცებით ფორმატში აზრი მოიაზრება, ეს საწყისშივე არის არასწორი. რაც შეეხება სამართლებრივ საკითხებს, ამასთან დაკავშირებით გავრცელდა ოფიციალური განცხადება საქართველოს პროკურატურის, სადაც საუბარია კონკრეტულ ბრალდებაზე, საუბარია კონკრეტულ საკითხებზე. Ამიტომ მე იმაზე მეტ კომენტარს ვერ გავაკეთებ, რაც გავრცელდა ოფიციალურად საქართველოს პროკურატურის მიერ. Რა თქმა უნდა, რომელ პოლიტიკაზეა საუბარი, აქ არის კონკრეტული სამართლებრივი საკითხები, რომელიც სწორედ არის სამართალდამცავი ორგანოების კომპეტენცია და პრეროგატივა. გოგაშვილმა ახსნა თუ გამოამჟღავნა სისტემა შიგნიდან გახეთქა. შიდან ინფორმაცია და რაც ყველაზე მძიმე იყო მათთვის, როგორც ჩანს მას აქვს პერსონალური ინფორმაციები ფაქტობრივ პოლიტიკოსებზე და ივანიშვილზე, მაგრამ თელავ ყველაზე მძიმე ის არის, რომ კითხვის ნიშნის დადგა მათი ლეგიტიმაციის საკითხი. Თუ არჩევნები ყალბდება, ესე იგი ხელისუფლებაც ყალბია, ანუ ხელისუფლებაც უკანონოა და ძალიან დიდ დარტყმას მიაყენებს ქართულ ოცნებას და კიდევ უფრო დააჩქარებს სანქციებს მათთან. ეს არის სისტემის რღვევის, დანაშაულებრივი სისტემის რღვევის პროცესი. Სოსო გოგაშვილი ვინ იყო და როგორ ემსახურებოდა ამ სისტემას, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ სულ უფრო მეტი და მეტი იქნებიან ადამიანები, რომლებიც ამხელენ დანაშაულებრივ რეჟიმს, ოლიგარქულ რეჟიმს, პუტინის მომსახურე რეჟიმს, რომელიც დღეს საქართველოსია დამოკიდებული. ჩემი განცხადება ყველას მიმართ, ვინც ეხლა ისმენს ამაზე ჩემს განცხადებას. ამხილეთ ეს დანაშაულებრივი სისტემა, ყველას დაგიდგებით გვერდში. ყველასთან აბსოლუტურად მივალთ, დაგვიკავშირდით, ვამხილოთ ერთად. Ასე უპასუხა გია გაჩეჩილაძემ თავარი არქი ჟურნალისტის კითხვას, თუ საიდან ჰქონდა მას ის ფარული უკანონო აუდიო ჩანაწერი, რომელიც მის გადაცემაში გაასაჯაროვა. უცნობი დღეს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამოკითხეს. უწყების დატოვების შემდეგ მან ჟურნალისტების არცერთ კითხვას არ უპასუხა. ასახი შეკითხვები ელაპარაკო რა გაქცენ პასუხს? კი, მაგ ბო აუცილებლად შეროგვიდა ეგრე და მე არ მიზანა. Როგორც კი გაჩეჩილაძის ადვოკატი ამბობს, მან გამოკითხვაზე წყაროს არ გამჟღავნების უფლება გამოიყენა და უწყებას ჩვენება არ მისცა. ცნობისათვის, ქართული ოცნების მხარდამჭერმა მომღერალმა უცნობმა აუდიო ჩანაწერები 13 ივლისს გაასაჯაროვა. აუდიო ჩანაწერში ისმის გადაცემა პოსტფაქტუმის ჟურნალისტებისა და პროდიუსერების საუბარი და გადაცემის დაგეგმვის პროცესი. შეკითხვები იყო როდის, სად, ვის მიერ, როგორ, რა ფორმით და აქედან გამომდინარე იყო პასუხი, რომ გამომდინარე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 50-ე მუხლის პირველი ნაწილის თ-ქვე პუნქტისა, ის უფლებამოსილია არ მისცეს ამასთან დაკავშირებით ჩვენება, იმიტომ რომ ეს წყაროს
გამზღავნების შესაძლებლობას იძლევა და აქედან გამომდინარე არ მიუწია ჩვენ. უკანონო მოსმენებზე სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა გამოძიება კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევის ფაქტზე დაიწყო და მთავარი არხის თანამშრომლები გამოკითხა. ჩაატარა საგამოძიებო მოქმედებებიც. როგორც დღეს ამ საქმეზე სპეციალური საგამოძიებო სამსახურის უფროსმა თქვა, მას კითხვები აქვს მთავარი არხის უსაფრთხოების თანამშრომლებთან. კოკა კაციტაძე საინტერესებს, როგორ მოხდა პოსტფაქტუმი სამუშაო ოთახში მოსასმენი მოწყობილობა. Გამოკითხული იქნა ჟურნალისტები, ასევე როგორც თქვენთვის ცნობილია, იმ სამუშაო ოთახში, რომელიც არის განთავსებული მთავარი არქის სამუშაო სივრცეში, ჩატარდა საგამოძიებო მოქმედებები, აქვს შეკითხვები უსაფრთხოების სამსახურთან, მთავარი არქის უსაფრთხოების სამსახურთან, მასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება სამუშაო სივრცეში უცნობი პირი აღმოჩნდეს, თუ კი ასეთი რამ არის შესაძლებელი, იმ პირობებში, როდესაც ამ სამუშაო ოთახის ირგვლივ არის განთავსებული ვიდეო კამერა. Irakli Gharibashvili Bidzina Ivanishvilis dasatsavad amjerat saertashorisu asparezze Gharibashvilma Evrokomisiis prezidents Ursula von der Leyen tserili miszera sadats Evroparlamentis mier 9 ივნის მიღებულ რეზოლუციაზე წერს რომ დოკუმენტი უამრავ დაუსაბუთებელ ჩანაწერს და ფაქტობრივ უზუსტობას შეიცავს. პრემიერ-მინისტრი წერილში ძირითადად ივანიშვილს იცავს და წერს რომ სწორედ ევროპარლამენტარების ამ რეზოლუციის გამო შეუჩერა ივანიშვილს შვეიცარიულმა ბანკმა გადარიცხვები. Gharibashvili წერილში ითხოვს Comisia კაფიოდ გაემიჯნოს დეოლიგარქიზაციის შესახებ ჩანაწერის პერსონიფიკაციას. Ის ასევე წერს, რომ არაფორმალური მართლობის შესახებ ბრალდება მისთვის განსაკუთრებით შეურაცხმყოფელია. Მისი თქმით, ევროპული კომისიის მიერ მკაფი ოპოზიციის გამოხატვა არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ქართველ ხალხს ევროპული სტრუქტურების მიმართ უსამართლობის განცდა არ გაუღრმავდეს. Დანართის სახით კი Gharibashvilma von der Leyen-ს მეორე წერილიც გაუგზავნა. Საუბარია იმ ცელ მიმართვაზე, რომელიც 12 ივლისს წელდა და რომელშიც ასევე ძირითადად ივანიშვილის მიერ მოტანილ სიკეთებზე იყო საუბარი. Europarlamentis rezoluțiis ჩანაწერები არეფუძნება არავითარ დასაბუთებას და საქართველოსში მოქმედი მართლობის სისტემის დისკრედიტირებას ისახავს მიზნად. Oponentebs arasodes წარმოუდგენიათ პოლიტიკაში თუ მართლმსაჯულებაში ბიძინა ივანიშვილის ჩარევის არცერთი ფაქტი. Ის საქართველოსში აღარ აწარმოებს ეკონომიკურ საქმიანობას, არ არსებობს რუსეთთან მისი პირადი თუ საქმიანი კავშირის რაიმე პრეცედენტი. Შესაბამისად, ყველაფერი რაც რეზოლუციაში არაფორმალურ მართლობასთან დაკავშირებით ჩაიწერა სრული სიყალბეა. Საუბარი იმაზე, რომ თავრობა რეალურად არა პრემიერ-მინისტრის, არამედ პოლიტიკიდან წელიწად ნახევრის წინ საკუთარი ნებით გასული ადამიანის მიერ იმართება, შეურაცხმყოფელია პირადად ჩემთვის და ჩემი ქვეყნისთვის. Ასევე რეზოლუცია პირდაპირ იქნა გამოყენებული შვეიცარიული ბანკის მიერ ბიძინა ივანიშვილის ფინანსური გადარიცხვების შესაჩერებლად. Შესაბამისად, ბანკი ევროპარლამენტის დოკუმენტს იყენებს საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის კანონიერი უფლებების შესალახად, რაც ასევე ქვეყნის დისკრედიტაციას ახდენს. Თუმცა ევროპარლამენტის რეზოლუციის უარყოფითი გავლენის სრულად გასანეიტრალებლად მნიშვნელოვანია ევროპულმა კომისიამ მკაფი ოპოზიცია გამოხატოს იმ უსაფუძვლო ბრალდებების მიმართ, რომლებიც რეზოლუციაშია გამოთქმული. ბიძინა ივანიშვილი ქართულ პოლიტიკასა და მედიაზე არავითარ ფორმალურ თუ არაფორმალურ გავლენას არფლობს და ოლიგარქად ვერავითარი სამართლებრივი თუ პოლიტიკური კრიტერიუმით ვერ შეფასდება. იმისათვის, რომ ევროპული კომისიის შეფასების დოკუმენტი არ იქნეს გამოყენებული მანიპულაციისა და საქართველოს მართლობის სისტემის დისკრედიტაციისთვის, ჩემი თხოვნაა კომისიამ კაფიოდ გაემიჯნოს დეოლიგარქიზაციის შესახებ ჩანაწერის პერსონიფიკაციას. აი ეს ჩარაზული კარი არის იმის სიმბოლო, როგორ უნდათ რომ ჩარაზონ საქართველოს პერსპექტივა და ევროკავშირი არ შემოახედონ საქართველოსში, დაქტოვონ პირისპირ რუსეთთან. პარლამენტის ხდომათა დარბაზის ჩაკეტილი კარი და ქართული ოცნების უარი ოპოზიციას პრეზიდენტის განკარგულებას რიგარეშეს ხდომების გამართვის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის 91-ვე დეპუტატმა ბოიკოტი გამოუცხადა. ქართული ოცნების დღევანდელი გადაწყვეტილება ოპოზიციონერმა დეპუტატებმა სწორედ პარლამენტის ხდომათა დარბაზის ჩაკეტილ კართან შეაფასეს. თქვეს, რომ მართველი პარტია კონსტიტუციას არ უღებს და ქვეყნის ევროპაში ინტეგრაციის პროცესს საბუტაჟს უცხადებს. ქართული ოცნების უარის ფონზე ხელისუფლების ოპონენტების საკუთარი დღის წესრიგის მიხედვით მოქმედების გაგრძელებას აპირებენ. დღეს ქართულმა ოცნებამ ნამდვილად განიცადა სტრატეგიული მარცხი, იმიტომ რომ ჩვენ, როგორც ქვეყნის შიგნით, ჩვენი მოქალაქეების წინაშე, ასევე დასავლელი პარტნიორების თვალწინ მოვახდინეთ მათი ილუსტრაცია, მაგრამ დიდი პოლიტიკური მარცხი მათ უნდა განიცადონ შემოდგომაზე, იმისთვის რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღოთ. აი ეს არის
ეხლა ეს დაკეტილი კარები სამწუხაროდ, ხო, არის სიმბოლო საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ბრძოლის, რაც ქართულ ცნებას აქვს გაჩაღებული. ჩვენ ამას აუცილებლად ასე არ დავტოვებ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. ეს ჩარაზული კარები არის სიმბოლო, როგორ უყურებს ქართული ოცნება ჩვენს ევროპულ პერსპექტივებს. ისინი ამ ქმედებით პრაქტიკულად უარს გვეუბნებიან იმაზე, რომ დავიწყოთ აქტიური მუშაობა 12-პუნქტიანი გეგმის შესრულებაზე, მიუხედავად იმისა, რომ საკითხები უკვე მზად არის, კონკრეტული საკითხები ინიცირებულია და შესაძლებელი იყო, რომ დღესვე განხილული იყო კომიტეტის თომებზე და რიგარეშესია უახლოეს პერიოდში ჩანიშნულიყო, ბიუროს კონსტიტუციის დარღვევით უარი გვითხრა. ამით პრაქტიკულად უარს გვეუბნებიან საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე. ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი ანტიდასავლურ კამპანიაში არიან ჩართულები და რეალოდ არ აქვთ პოლიტიკური ნება ამ 12-პუნქტიანი გეგმის შესრულების. ამოცანა არ არის ევროკავშირში ჩვენი ქვეყნის ინტეგრირება. აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს და თან ცდილობენ ეს ისე გააკეთონ, რომ ან ოპოზიციას დაბრალდეს, ან თავად ევროკავშირს დაბრალდეს. საზოგადოების ქართველი ხალხის მყარი მტკიცე გადაწყვეტილება, დასავლურ ცივილიზაციაში ინტეგრირება და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები პრობლემებით და ტკივილებით გავიაროთ ეს გზა და ეს მაინც ესე მოხდება, მიუხედავად იმისა, რომ ბიზინა ივანიშვილს ეს არ უნდა. ქართული ოცნების ბოიკოტი გაუგებარია პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნისთვისაც. გიორგი მსხილაძე ამბობს, რომ საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატების განცხადებები, რომ დიგარეშე სესიის შეკრება შესაძლოა დესტრუქციული და კონფრონტაციული იყოს, გასაკვირია. მსხილაძის შეფასებით, დიგარეშე სესიები დეპოლარიზაციისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი იქნებოდა. ოპოზიცია მას უნდა იმუშაოს იმ სამუშაო ჯგუფებში, რომელიც შექმნილია, ასევე უმრავლესობას უნდა მიეცა თანხმობა დღეს, რომ გახსნილიყო რიგ გარეშე სესია. პრეზიდენტმა იმოქმედა თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილების ფარგლებში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველა ფორმატი, აბსოლუტურად ყველა ფორმატში, როგორც სასესიო, ისე არასასესიო ფორმატში უნდა მიმდინარეობდეს მუშაობა, რათა შესრულდეს ის 12 პუნქტი, რომელიც ევროკავშირმა წამოგვიყენა შესასრულებლად წლის ბოლომდე. პრეზიდენტის განკარგულებამდე ქართული ოცნება არ მალავდა, რომ რიგ გარეშე სესიების ჩანიშვნა მათთვის მიუღებელი იყო. მართველი პარტიის დეპუტატების თქმით, რიგ გარეშე სხდომაზე დასწრება და დებატებში ჩართვა პოლარიზაციას კიდევ უფრო გააღრმავებდა. პრეზიდენტის განკარგულება მართულ გუნდში პოლიტიკურ შოუთ შეაფასეს და თქვეს, რომ ევროკომისიის 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესასრულებლად მართველი პარტია უკვე მუშაობს. ირაკლი კობახიძის გეგმა მის მიხედვით, თუმცა ამ გეგმაში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა, რომელსაც ოპოზიცია ითხოვს, არ შედის. ის განცხადებები, რაც დღეს სინამდვილეში მოვისმინეთ რიგ გარეშე სესიასთან დაკავშირებით რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, არის პოპულიზმი. რეალურად ოპოზიციას არ სურს თანხმობა, რადგან მათ შეთანხმების გარეშე მიმართეს საქართველოს პრეზიდენტს, აცხადებენ, რომ სურთ შეთანხმება, თანხმობით მუშაობა, მაგრამ შეთანხმების გარეშე მიმართეს პრეზიდენტს. ახლა, როდესაც საკომიტეტო სამუშაო მიმდინარეობს ამ საკითხებზე პარლამენტში, ისინი სხდომებში არ მონაწილეობენ. სწორედ ეს არის პოპულიზმი, რაც თავისთავად ანტიევროპულია და თავისთავად ჩვენი ქვეყნის ინტერესებს არ ემსახურება. მათი წარმოდგენილი ეგრეთ წოდებული დღის წესრიგი არ შეესაბამება საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მოთხოვნებს, რადგან მათი დამუშავება, განხილვა და შეჯერება არ მომხდარა პოლიტიკური სუბიექტების მიერ საკომიტეტო მოსმენებზე. მათგან მხოლოდ ერთი საკითხია განხილული პირველი მოსმენით და მიღებული, თუმცა ეს საკითხიც არ არის მეორე მოსმენით განხილული საკომიტეტო მოსმენაზე. ის საერთოდ არ შედის ევროკომისიის 12 რეკომენდაციაში და ჩვენი ფრაქცია მიმდინარე წელს საერთოდ არ გეგმავს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას. რიგ გარეშე სესიის მოწვევა საპარლამენტო ოპოზიცია ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებისთვის ითხოვდა. რიგ გარეშე სხდომის დანიშვნის მოთხოვნით მათ პრეზიდენტსაც მიმართეს, რასაც სალომე ზურაბიშვილი რამდენიმე დღეს წინ დათანხმდა. თუმცა დღეს ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ პარლამენტის რიგ გარეშე სხდომა არ ჩატარდება. მართულმა პარტიამ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულების გეგმა 1 ივლისს გამოაქვეყნა და ბოლო დღეებია პარლამენტში შესაბამისი სამუშაო ჯგუფების შეხვედრებს მართავს, თუმცა ამ შეხვედრებს ოპოზიციის წარმომადგენელთა მხოლოდ მცირე ნაწილი ესწრება.
Oțnebam rigareșe schdomis auțilebloba verdaina, ha gadațotileba dres biuros schdomaze mires. Parlamentist tamjdomarem ganmarteba gadațotilebis mirebam de gag etadat quarom. Ararsebobs aranairi saputzoli turat omunda datanhmebuliro umravlesoba rigareșe sesiis moțovas. Shalua papuașulis tkmit opozițiis mirts armodgenili dris esrigi. Arșe esabameba sakartolos parlamentis reglamentis motchovnebs radgan mati damushaueba ganhilua da șegereba. Armam htara politicuri subiectebis mir sa comiteto mosmenebze. Opoziția mrigareșe sesiis moțovis auțilebloba-ze da Eurocomisiis 12 recomandaciis shesrulebis auțilebloba-ze isaobra. Mati tkmit is fakti rom opoziciam țineasari consultațiebi ar gaiara. Rigareșe schdomis sakitxze umravlesobastan manamde arsebuli gamoțdilebit iqo gampirobebuli. Prezidentma 15 iulisis tvorcde 15 iulisis gankagulebit danishna sesia. Tunca, gamundinare ikidan rom kanonproekteps jer ara aqt gavlili sakomiteto musmenebi da ara aris tsamkvani komitetebis dasmobi tsamudgeni tkvens mier dasakhelebuli vertserts biuro ver sheitans dris tsesekshi vinaidan arsebobs komitetis sakomiteto ganxlubebi da shesavamisat tsamkvani komitetebis dasmobi dges chven movisminet rom umravlesoba gadatsqita Rigareșe sesiis parglebshi, schdomas tu schdomeps, boicote gamouchvados. Es politikuri gadaqvetileba. Rats shekhva samartlebrivi temaso titkos dgisas rigiashi sakitxi ar gvaqs rigareșe sesiis dasaqebat. Es ase ar aris. Rigareșe sesiis parglebshi sheileba schdoma gaixnas da egreve gadavidet komitetebshi da gavagzalot mushaoba. Sakonstitutsioebis tema imitom aris tsamoceuli tsina planze, rom jerti srulat sheesabameba 12 punktian rekomendatsiebs. I claparakia sa arceuno reformazec, i claparakia tsramete aprilis shetakhvebazec, da es tsuleobis zustat am temebs ekhmianeba, samartaldamtsavis sistemis depolitizatsiazec. Da esa sakitxi romelis chven ertoblivat shevimushavet. Chven megachnia rom parlamentma unda imushaos qvela formatshi, rogorc opozitsiam unda miigos samushao jgupebshi monatsileoba. Ასევე უმრავლესობამ უნდა განაცხადოს თანხმობა რიგარეშე სესიაზე, მოწვევაზე, სხდომის და ასევე კომიტეტებში მუშაობაზე. Ეს იქნება გადადგმული დეპოლარიზაციისკენ კიდევ ერთი ნაბიჯი და ეს იქნება ერთი ნაბიჯი გადადგმული იმისკენ, რომ დროულად დასრულდეს იმ 12 პუნქტზე მუშაობა, რომელიც ევროკავშირმა წარმოგვიდგინა შესასრულებლად. Ამ 4 საკითხთან დაკავშირებით თქვენი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირება და შემხვედრი ნაბიჯის გადმოდგა ეს მნიშვნელოვანი იქნებოდა და თქვენ ხართ დიდები ხართ, თქვენ უფრო მეტი პასუხისგებლობა გაქვთ, უფრო მეტი ვალდებულებები გაქვთ და თქვენგან გადმოდგარი ნაბიჯი შემხვედრი ნაბიჯი თუნდაც საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით იქნებოდა ჩვენთვის ასევე ვალდებულებაც რომ ყველგან გამოყოლოდით მათ შორის კომისიებში და ამავდროულად სია და დისკუსია და თუნდაც კამათი ამ საკითხებზე რომ დაინახოს საზოგადოებამას და რეალურად გადავდგოთ ერთმანეთისკენ ნაბიჯი. Არანაირი წინაპირობა საკონსტიტუციო ცვლილებები არ არის. Ეს ცნობილია და თქვენც ძალიან კარგად იცით, რომ ნდობა საერთოდ არ არსებობს ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის და კარგი იქნება, თუ ხელისუფლება, რომლის ტვირთიც არის ძირითადად პასუხისმგებლობა პირველი ნაბიჯის გადადგა იქითკენ, რომ ნდობა აღდგეს. მთელი ეს რაღაც ამბები ახლა რაღაც ხარიშხლების მოწყობის მცდელობები ჭიქაში, სინამდვილეში ერთ მიზანს ემსახურება, რომ ეს უზარმაზარი შეცდომა, რომელიც მართლა გაკვირვებას იწვევს მოსახლეობაში, რაღაცნაირად აიხსნას და გადაიფარო. Არიან პოლიტიკოსები, რომ პარლამენტარები, რომლებმაც მიიღეს გადაწყვეტილება და მუშაობაში ჩაერთვნენ, მუშაობაში, რომელიც მიმდინარეობს ხელისუფლებისა და ოპოზიციის მონაწილეობით, და არიან პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ამაში არ ჩაერთვნენ და დღეს იძახიან, რომ არიან კონსტრუქციულები. Და ამის შემდეგ იგონებენ მიზეზებს, როგორ ახსნან საკუთარი ეს დაშვებული უზარმაზარი შეცდომა. სამწუხაროდ ვამბობ ამას, პრეზიდენტიც უნებლიეთ აღმოჩნდა ამ ყველაფრის ამ ცდელობების რაღაცნაირად გამგრძელებელი. წარმოდგენილი 4 საკითხიდან ნაწილი საკითხების არ შეესაბამება იმ 12 პუნქტიან გეგმას, რომელთან მიმართებაშიც ხდება შეფუთვა იმისა, რომ ეს რიგარეშე სხდომა ჩატარდეს. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენმა ფრაქციამ ცალსახად დააფიქსირა პოზიცია, რომ ჩვენ ამ ეტაპზე საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას არ ვაპირებთ. აბსოლუტურად ეს არის ხელოვნური რაღაც, ესე ვთქვა, სპექტაკლის შექმნის მცდელობა, რომელშიც ჩვენ
მონაწილეობას ფიზიკურად ვერ მივიღებთ. Ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც ამ პროცესში არ არის ჩართული, მაქსიმალურად მიიღოს მონაწილეობა კონსტრუქციულად ამ პროცესში, ჩაერთოს სამუშაო ჯგუფებში, რომელთა უმრავლესობა უკვე აქტიურ ფაზაში არის გადასული და იმ კონკრეტული ვადების გათვალისწინებით დამერწმუნდეთ, რომ მთელი პარლამენტი ერთობით შეძლებს იმ გეგმის განხორციელებას, რომლითაც ჩვენ სამართლიანად მივიღებთ ევროკავშირის წევრობის და პოლიტიკოსებმა დავით ჭიჭინაძემ, ეკა ბესელიამ და კახა კუკავამ საარჩევნო კოდექსში ცვლილებების განხორციელებასთან დაკავშირებით პრეზენტაცია გამართეს, რომელიც ემიგრაციაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების არჩევნებში ელექტრონულად მონაწილეობას ეხება. პოლიტიკოსების თქმით, იმისათვის რომ ინიციატივა პარლამენტში კანონპროექტის სახით დარეგისტრირდეს, ხელმოწერების შეგროვებაა საჭირო. ამბობენ, რომ ხელმოწერების შეგროვება ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების ჩართულობითაც იგეგმება. ემიგრაციაში მყოფ ადამიანებს გაუმარტივდეთ ხმის მიცემის უფლება და ისინი სრულფასოვნად იყვნენ ჩართული ამ საარჩევნო პროცესში, იმიტომ რომ განსაკუთრებით დიდი როლი აქვთ მათ დღევანდელი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის გაძლიერებაში, ჩვენი ეკონომიკის როიტყვიან უზრუნველყოფაში, თავისი ოჯახების შენახვაში და ამ ადამიანებს მე ვფიქრობ უნდა ჰქონდეთ სრულყოფილი საშუალება, რომ მიიცენ არჩევნებში ხმა. საინიციატივო ჯგუფის მიერ მომზადებული პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ემიგრანტებისათვის ხმის უფლების რეალურად მინიჭებას და ამ მიზნით ელექტრონული კენჭისყრის ინსტიტუტის შემოღებას, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე დანერგილია, პოზიტიური გამოცდილებაც არსებობს, მათ შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც, როგორიც არის მოლდოვა, როგორიც არის ესტონეთი, და ფიქრობთ, რომ ეს ყველანაირად გამართლებული არის. ჯერ ერთი არჩევნების ფალსიფიკაციის წინააღმდეგ ეს უფრო ეფექტური ზომა არის. უკრაინის აღმოსავლეთ ფრონტზე ისევ მძიმე ვითარებაა. რუსეთის საოკუპაციო ძალები დონეცკის ოლქს უტევენ და დაპყრობას ცდილობენ. ქალაქ დონეცკში ოკუპანტების მიერ განხორციელებული დაბომბვის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა. განადგურდა ორსართულიანი შენობა, რომელშიც მშვიდობიანი მოქალაქეები იმყოფებოდნენ. მაშველებმა ნანგრევებიდან დაშავებულების სამოყვანა შეძლეს. სამძებრო სამუშაოები გრძელდება. ოკუპანტები დონეცკის ოლქს ავიაციით და არტილერიით ინტენსიურად ბომბავენ. უკრაინის გენშტაბში აცხადებენ, რომ უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა დონეცკისა და ბახმუტის მიმართულებით მტრის თავდასხმების მოგერიება შეძლეს. რუსულმა ძალებმა დაბომბეს ხარკოვის ოლქის დასახლება პეჩენეგი. თავდასხმის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა და ერთი დაშავდა. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას სიფრთხილისკენ და თავშესაფრებში დარჩენისკენ მოუწოდებს. დონეცკის მიმართულებით მტრის დანაყოფებმა ცეცხლი გაუხსნეს სამოქალაქო და სამხედრო ინფრასტრუქტურას დონეცკის, სევერსკის, გრიგოროვკას, ივანო-დარიევკას, პორნოესა და სხვა დასახლებების ტერიტორიებს. ტერი გრიგოროვკას მახლობლად თავდასხმის ოპერაციების ჩატარებას ცდილობს. ბრძოლა გრძელდება. სპოენოესა და სერებრიანკას დასახლებების რაიონებში თავდასხმის მოქმედებები წარმატებით მოიგერიეს ჩვენმა მცველებმა. ტერმა ჩაატარა თავდასხმის ოპერაციები ნოვულუგანსკის, სემიგორიეს და უგლეგორსკის ელექტროსადგურის ტერიტორიებზე, მაგრამ წარმატებას ვერ მიაღწია და უკან დაიხია. სარაკეტო და საჰაერო დარტყმები განხორციელდა ბერესტოვოეს მახლობლად. ამასთან ავდიივკას, კურახივოს, ნოვოპავლოვსკის და ზაპოროჟიეს მიმართულებებით ოკუპანტებმა უკრაინის ჯარების პოზიციებს ცეცხლი გაუხსნეს ნაღმთხორცნებიდან და არტილერიიდან. საჰაერო დარტყმები განხორციელდა ნოვოდანილოვკასა და ნოვოანდრეევკას მახლობლად. უკრაინელმა ჯარისკაცებმა მოიგერიეს მტრის თავდასხმის ყველა მცდელობა კამენკას, ნოვომიხაილოვკასა და ვუგლედარის დასახლებების ტერიტორიებზე. დამპყრობლებმა დანაკარგები განიცადეს და უკან დაიხიეს. უკრაინის პრეზიდენტმა ქვეყნის გენერალური პროკურორი და უსაფრთხოების სამსახურის უფროსი თანამდებობიდან გაათავისუფლა. ვოლოდიმირ ზელენსკი ამბობს, რომ უკრაინის უშიშროების ძალების თანამშრომლებსა და რუსეთის სპეცსამსახურებს შორის დაფიქსირებული კავშირების სერიოზულ კითხვებს აჩენს. მივიღე გადაწყვეტილება გენერალური პროკურორისა და უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის გადაყენების შესახებ. დღეს მდგომარეობით დარეგისტრირებულია 651 სისხლის სამართლის საქმე პროკურატურის, წინასწარი გამოძიების და სხვა სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომლების სამშობლო ზღალაცსა და კოლაბორაციონისტულ საქმიანობაზე. 198 სისხლის სამართლის საქმეზე არსებობს ეჭვი და ამის შესახებ ეცნობა შესაბამის პირებს. კერძოდ, პროკურატურის
ტურისა და უსაფრთხოების სამსახურის 60-ზე მეტი თანამშრომელი დარჩა ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მუშაობს ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ. სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების საფუძვლების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულების ასეთი რიგი და უკრაინის უშიშროების ძალების თანამშრომლებსა და რუსეთის სპეცსამსახურებს შორის დაფიქსირებული კავშირები ძალიან სერიოზულ კითხვებს უქმნის შესაბამის ლიდერებს. Თითოეული ეს კითხვა მიიღებს სათანადო პასუხს. Ucrainelma damtsolebma kveqnis samkhretit Mikolaevis olkis droebit okupirebul territoriaze 36 okupanti tekhnika da sabrzolo masalebis ori saqobi gaanadgures. Omis daqebidan dghemde ki ukrainelebma ugve 38450 rusi jaris katsis likvidireba shezles. Izrdeba gaanadgurebuli samkhedro teknikis raodenobats. Jamshi rusetma ukrainashi 1687 tankis 3896 javshan teknika 49 საარტილერიო სისტემა, 220 თვითმფრინავი, 188 ვერტმფრენი და სხვა სამხედრო ტექნიკა დაკარგა. Კადიროვი აცხადებს, რომ ნატოს ქვეყნების იოლად აღებაც შეუძლია. ჩეჩნეთის რესპუბლიკის მეთაურმა დაკომპლექტებულად გამოაცხადა რუსეთის თავდაცვის სამინისტროსთან შექმნილი სპეციალური დანიშნულების პოლკი ჩრდილოეთი ახმატი. Როგორც მან ტელეგრამ არხზე დაწერა, პოლკის შემადგენლობაში არიან მეომრები, რომლებმაც საბრძოლო გამოცდილება სირიასა და უკრაინაში მიიღეს. კადიროვმა ჯერ კიდევ ივნისის ბოლოს თქვა, რომ ქმნის მამის, აჰმედ კადიროვის სახელობის ახალ ჩეჩნურ ბატალიონებს, რომლებიც რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ჯარების შემადგენლობაში ავსებენ. Ქმით ეს ბატალიონები იოლა დაიღებენ კიევსა და ნატოს ქვეყნებს. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ჩეჩნეთის ხელისუფლების წარმომადგენელთა ცნობით, უკრაინაში საბრძოლველად გაგზავნეს 8000-ზე მეტი სამხედრო პირი, პოლიციელი და მოხალისე. ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები კი აცხადებენ, რომ მოხალისეები უკრაინაში იძულებით მიყავდათ. სხვადასხვა წყაროს თანახმად, ჩეჩენთა ბატალიონებს უკრაინაში დიდი დანაკარგები ჰქონდათ. კადიროვის ხელისუფლება დაღუპულთა რიცხვს ამ დრომდე არასახელებს. Sami გარდაცვლილი და ორი დაშავებული შეერთებული შტატების სავაჭრო ცენტრში სროლა მსხვერპლით დასრულდა. Ირკვევა, რომ კვირა საღამოს ინდიანის შტატის ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში მამაკაცმა ცეცხლი მოულოდნელად გახსნა. Დანაშაულის მოტივი ამ დრომდე უცნობია. Პოლიციის ცნობით, თავდამსხმელი ასევე იარაღიდან გასროლით ადგილზე მოკლა 22 წლის თვითმხილველმა. Პოლიცია დამატებით დეტალებს ჯერჯერობით არ ასაჯაროებს. მიმდინარეობს გამოძიება. Ქვეყანაში შენარჩუნებული მაღალი ტემპერატურის გამო საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური მოსახლეობას აფრთხილებს. Სამსახურის საგანგებო განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ ტემპერატურის მატებასთან ერთად ხანძრების გაჩენის რისკიც იზრდება. ამიტომ უწყება მოქალაქეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ ტყის ან ველის სიახლოვეს ცეცხლის დანთებისგან და დაკვამლიანების შემჩნევის შემთხვევაში დაუყოვნებლივ აცნობონ 112.